რამდენიმე წუთის წინ გააკეთეს საგანგებო განცხადება უმაღლესი საბჭოს კიდევ ერთმა დეპუტატმა. ჯემალ ფუტკარაძე ავთანდილ ბერიძის თანამდებობიდან გადაყენებას მოითხოვს. ის ასევე მოითხოვს, რომ დაკავებული პოზიციიდან გადადგეს აპარატის უფროსი არმაზ ბოლქვაძე. Да, мимачели 2014 წლის 14 სექტემბრიდან ჩემს კოლეგებს უნდა უთხრა ფრაქციის თავმჯდომარეს ბატონო მაილო მას ხან სასტუმროში, ხან პარტიის ოფისში. Პირველი საკითხიდან დაწყებული, იხილავს საკითხს, მოხსენებელი არ არის, ვინც უნდა მოგვახსენოს, აგ ვიხსნას უნდა კოტებთან დაკავშირებით თუ რა ხდება. Იქ ნახე, რომ კოტებში ჩემს კოტას, დებუტატ ჯემალ ფუტკარაძის კოტას, ითვალისწინებდნენ ქართული ოცნებიდან, რომლის წევრი უკვე ფრაქციის წევრი აღარა ვარ, გამრიცხეს ფრაქციიდან და აღმოჩნდა, რომ სანამ ფრაქციიდან გამრიცხავდნენ მე, თურმე შევიდნენ და სალოცავში იყვნენ, ილოცეს პარაკლისი გადაიხადეს ჯემალ ფუტკარაძის ფრაქციიდან გარიცხვისა.